ახლა შევეცდებით გავაკეთოთ ბედის მატრიცის მანდალა. და ფერები არის აბსოლუტურად ჩემი თავისუფლება. რა ფერს გამოვიყენებ, მაგრამ მიმართულებაში ვარ შეზღუდული. იმიტომ რომ ჯერ ვაკეთებთ კვადრატს. ეს არის საგვარეულო კვადრატი. სადაც ჩანს ჩემი წინაპრების ეგრეგორი. მე ისე მომინდა ფერებს რო გადავხედე, რომ ამიღო ყავისფერი ფერი, იმიტომ რომ რაღაცნაირად ხესთან და ფესვებთან ასოცირდება ჩემთვის ეს. თუმცა თქვენ, როგორც თქვი, არ ხართ შეზღუდული. შეგიძლიათ მიაქციოთ ყურადღება, რას რატო იღებთ, ოღონდ არა ცოდნით, არა, შინაგანი ხმა რას გეუბნებათ. ესე ვაკეთებ საგვარეულო კვადრატს. და აი აქ უნდა ჩავაშენო ჩემი ენერგია. მე მომინდა ეს ფერი. რატო ვაკეთებთ ამას ხელით? იმიტომ რომ ჩვენ ასე, ეს არის ერთ-ერთი მეთოდი, რომ დავამუშაოთ ჩვენი კარმები, ჩვენი ენერგიები და აი აქ უკვე რომბისებურად ვსვავ ჩემს ენერგიას. ხატვის ნიჭით არ გამოვირჩევი. მაგრამ ეს საერთოდ არ არის მნიშვნელოვანი. ესე ჩავაშენე ჩემს საგვარეო ეგრეგორში ჩემი პირადი ენერგია. მე დავიბადე ჩემს დედის და მამის საგვარეულო ენერგიაში. ახლა მე ვაკეთებ ცენტრს და მე ფერმა უნდა მაჩვენოს ის ენერგია, ის ემოცია, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, არ ვატან ძალას თავს რატორისთვის და ვაკეთებ ცენტრს, რაც ავხსენი და ვთქვი, რომ ეს არის სად სიამოვნებს ყველაზე მეტად, რა ენერგია მინდა ყველაზე მეტად, სად ვხედავ ჰარმონიას, საითკენ მივილტვი. ჩემი უსაყვარლესი ფერია მწვანე. რატომღაც მომინდა, რომ ეს რაც მზე უნდა გაკეთდეს, ეს მზის ცენტრიც იყოს მწვანე ფერის. ეს ერთი შეხედვით ძალიან თითქოს მარტივი სამუშაო, დამიჯერებთ ძალიან კარგად ამუშავებს ჩვენს ენერგიებს და ჩვენი არაცნობიერი გვეხმარება, რომ ფერების ენერგია გადავცეთ იმ ზონას, რომელ ზონასაც იმ მომენტში ვამუშავებთ. ამის შემდეგ მე მინდა გავეძებ ოქროსფერ ფერს. აი ეს ზონა გავაფერადო ოქროსფრად. აი ესე. მინდა რომ ეს ზონა იყოს ოქროსფერი და მინდა რომ ეს ზონაც იყოს ოქროსფერი. ესე ყველა კუთხეში უნდა გავაკეთოთ ბურთები, ფერის ბურთები, იმიტომ რომ ეს ბოლოები არის ყველაზე მნიშვნელოვანი ენერგიები, რომელიც უნდა გავითვალისწინოთ. თუმცა არ ვიცით რა ენერგია, თუ ვიცით ვთიშავთ გონებას და უბრალოდ ხელს ვაძლევთ ინერციას, რომ რაც უნდა ის გააკეთოს. აი ეს მხარე მინდა ესეთი ენერგია გავაკეთო, ესეთი ფერი, ეს რაღაც ბალახის ფერია, შემოდგომის ბალახის ფერი, არც რო გამხმარია და არც მწვანე. აი ესე. ის ლამაზი მანდალა გამოგვივა ნელა-ნელა.
აი მე ახლა დავფიქრდი, რომ შევხედე, რომ ჯერ ჩემ ენერგიებს ვაკეთებ, ვაფერადებ, ჯერ ჩემი ენერგიები ვისურვებ. აი ეს მინდა იყოს მეწამულის ფორმის. ესე. აი ესე. ასე ვთქვათ, ჩემი ენერგიის ყველა ნიშნულოვანი წერტილი მე გავაფერებ. ეხლა გადავალ უკვე ჩემს საგვარეულო კვადრატზე და მის წვერებს გავაფერადებ. გამიჯერეთ, მიუხედავად იმისა, რომ ვიცი ბედის მატრიცა, მიუხედავად ვიცი, რომ სად რა ენერგია, საერთოდ გავთიშე შევძელის და საერთოდ გავთიშე ჩემი ცნობიერება, ჩემი გონება და უბრალოდ აი ხელს მივანდა, საითაც წავა, რა ფერის უნდა, იმ ფერს ვიღებ და ვაკეთებ. აი, ნახე, არც ვერ შევცვალე, თავისით წამოვიდა. თავისით წამოვიდა იგივე ფერი. არც მიფიქრე. აი ეს. ეს არის უკვე საგვარეულო კვადრატი. აი აქ მომინდა რომ ისეთი ძალიან ღია ნაზი ვარდისფერი ავეღო, არც კი ვიცი გამოჩნდება თუ არა ვიდეოში, იმდენად ღია და ნაზია. აი აქეთ კი მინდა რომ იყოს მკვეთრი წითელი. ახლა ამ ცენტრიდან ჩვენ უნდა გავაკეთოთ მზე, თუმცა უკვე მზეს გავს, ხო? და კიდევ ერთხელ არ დავიშტამბოთ, რომ მზეს უნდა ქონდეს ან წითელი სხივი აუცილებლად, ან ყვითელი სხივი, რა ფერის სხივიც გინდათ? რა ფერის სხივიც გინდათ და როგორიც გინდათ? აი მე რატომღაც ესეთი მინდა. აი ესეთი სხივები მინდა. უსწორმასწორო დაკლაკნილი გაუშვათ. შეიძლება მოგინდეთ, რომ ყველა წერტილთან სხვადასხვა ფერის სხივები გაუშვათ. არ არის პრობლემა. შეიძლება მოგინდეთ, რომ ეს სწორხაზოვანი სხივი იყოს. აბსოლუტურად თავისუფალი ხართ, უბრალოდ მომყევით იმაში, რომ გააკეთოთ ჯერ საგვარეულო კვადრატი, შიგნით ჩასვათ თქვენი პირადი ენერგეტიკული კვადრატი და შემდეგ არ დაუსვათ თავს კითხვა, რატო ვირჩევ ამ ფერს, რატო ვირჩევ ამ ხაზს. არა. ეხლა რას ვაკეთებთ? ჩვენ ვწერთ სურვილებს, როგორც ვთქვი, დავწერთ სურვილებს და საერთოდ არ ვფიქრობთ, გარდა ცენტრალური სურვილისა, არ ვფიქრობთ, სად რა უნდა გადავანაწილოთ. ხოლო ცენტრში ვწერთ იმ სურვილს, ნახეთ, ყველა სხივი მიდის ყველა წერტილთან. ამიტომ ცენტრში ვწერთ იმ სურვილს, რა არის ის ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ყველგან გვინდა, რაც ყველგან გვესიამოვნება, ყველგან მივილტვით, რაისკენ მივიწევთ, რა გვიზიდავს, სად ვგრძნობთ კომფორტს, რა არის ის ენერგია, დაფიქრდით ამაზე, ან შეიძლება ბოლოს დაფიქრდეთ, ჯერ სურვილები ჩაწეროთ და ბოლოს დაფიქრდეთ, რა არის ეს თქვენი კომფორტის ზონა, რა არის ის ერთადერთი შეხედვით ცოტა რთულია, რომ როგორ ყველა სულში როგორ ვიპოვო. თუ ყველგან არა, აი უმრავლესობაში დაიჭირეთ, იფიქრეთ, ან უბრალოდ რაც თავში მოგივიდათ პირველი, რაც ამოტივტივდა ის დაწერეთ. თქვენი არაცნობიერი, რასაც გიკარნახებთ. თქვენი შინაგანი მე რასაც გიკარნახებთ, ჩაწერეთ ის სურვილი და ყველა
ბურთში ჩაწერეთ თქვენი სურვილები. უბრალოდ ერთი რამ შეგიძლიათ გაითვალისწინოთ, რომ აი ეხლა ეს არის ჩემთვის ხელმარჯვნივ, ხო? შეგიძლიათ აი აქ დაამატოთ კიდე 2 ბურთი, ამას უკვე ინფორმაციას გაწვდით, აი ესე დაამატოთ 2 ბურთი. და აი ამას ეს იყოს სიყვარული, მხოლოდ ეს 2 სფერო. ამ 2 სფეროზე მიგანიშნებთ. და მეორე ბურთი, აი აქ, დაამატოთ. ესეც სურვილის სამებრ მე არ გკარნახობთ. აი ესე. და დაამატოთ ამას, დააწეროთ ფული. აი, მხოლოდ ეს 2 სფერო გამოვკვეთოთ. დანარჩენი მიუხედავად იმისა, კიდევ ერთხელ ვიტყვი, ვინც იცნობს უკვე ბედის მატრიცას, ნუ იფიქრებთ. გარდა აი ამ წერტილისა, სადაც უნდა ჩავწეროთ, რა არის ის, რაც ყველგან გვიზიდავს და გამოგიყავით სიყვარულის და ფულის ზონა. დანარჩენში ჩავწერთ იმ სურვილებს, რაც გვინდა, რაც გაგვახსენდება. გამოდის სულ 8 წვერო და პლუს ცენტრი, ანუ 9 სურვილი დამატებული 2. ასევე თქვენ შეიძლება გქონდეთ კიდევ მეტი სურვილი და შეგიძლიათ თამამად გაფანტოთ ეს სურვილები, დაამატოთ ბურთები. მეც დავწერ, მეც თქვენ ერთად დავწერ, ახლა ჩავწერ ამ სურვილებს და ავტვირთავ ამას. მაგრამ ცოტა ფიქრი მინდა და იმიტომ რომ აი მართლა გავთიშე ახლა რა ზონაა და აი უბრალოდ მინდა როგორც ფერები ჩავსვი აი ესე ადვილად ლაღად რა წამოვიდა ისე ჩავსვა გარდა ამ 3 სფეროს. თუ არ გინდათ სიყვარულის სფეროს დამატება და ფულის სფეროს შეგიძლიათ არ დაამატოთ, მაგრამ ეს 9 ენერგია, მინიმუმ ეს 9 ენერგია გააკეთეთ, ან მეტი. მეტში არ ხართ შეზღუდული, ასევე არ ხართ შეზღუდული, შეგიძლიათ აი აქაც ჩასვათ ფერები, აი ესეთი რაღაცა გააკეთოთ. ახლა მომინდა აუცებ ნახეთ. აი ძალიან მომინდა რომ ფონი მივცე ამ ყველაფერს. აი ესეთი ფონი მივცე ჩემ მანდალას. ცისფერი ღია ცისფერი ფონი მივცე აქ. ესეთი რამაც შეგიძლიათ გააკეთოთ. აი ესე მომინდა რომ გამეკეთებინა. ესეთი ფონი შეგიძლიათ მისცეთ მით უკეთესი. ეს ყველაფერი არის ფერის ენერგია, რომელიც გადაეცემა ჩვენს კარმას, კარმულ ენერგიებს. აი აქ ძალიან მომინდა რომ აი ესეთი ენერგია წამოვიდეს. აი ესე. მართლა არ ვიცი, დამიჯერეთ. მიუხედავად იმისა, რომ ვიცი ინფორმაცია მაქვს, ეხლა მართლა გავთიშე. აი ესეთი აი ესეთი გამოდის ჩემი ბედის მატრიცის მანდალა. თქვენ შექმნით თქვენი, ახლა მე ჩავწერ სურვილებს. ვიდეოში აღარ გადავიღებ ამას. და გაჩვენებთ. გისურვებთ წარმატებებს, აუცილებლად შეინახეთ ეს მანდალა და მე აღმოჩენები გავაკეთოთ ერთად.